ჯონ მაკეინის ინსტიტუტის მიერ ორგანიზებული საერთაშორისო კონფერენცია თბილისში ფორუმის მეორე დღე. რა გადაწყვეტილებას მიიღებს მოსამართლე ლადო სადღობელაშვილთან დაკავშირებით შესაძლო ადმინისტრაციულ სამართალდარღვევაზე სასამართლომ მსჯელობს. საფრანგეთის პრეზიდენტის სტიქიის ზონაში ემანუელ მაკრონმა კარიბის ზღვაში მდებარე კუნძულები გვადალუპე და სენ-მარტენი მოინახულა. მოგესალმებით, ეთერშია მოამბე 12 საათზე სტუდიაში მარიამ ვაშაძე მუშაობს. უკვე მეორე დღეა თბილისი ჯონ მაკეინის ინსტიტუტის მიერ ორგანიზებულ საერთაშორისო კონფერენციას მასპინძლობს. ფორუმზე საქართველოს ევროპული გზა და რუსული პროპაგანდა, ქვეყნის საშინაო და საგარეო პოლიტიკა განიხილება. ქართველი და უცხოელი ექსპერტები როგორც გლობალურ, ისე რეგიონულ ჭრილში უსაფრთხოების მთავარ გამოწვევებსა და მათთან ბრძოლის სტრატეგიებზე მსჯელობენ. სალომე ქოქიაშვილი განავრცობს თემას ახლა პირდაპირ ეთერში. სალომე, გისმენთ. საერთაშორისო კონფერენციის მეორე დღე ტრამპის ადმინისტრაციის პოლიტიკაზე საუბრით გაიხსნა დაახლოებით 1 საათის განმავლობაში საერთაშორისო ექსპერტები და ქართველი ექსპერტები, მათ შორის პოლიტიკოსებთან ერთად მსჯელობდნენ იმაზე, თუ რა შეიცვალა მიდგომებში ამერიკის შეერთებული შტატების სათავეებში ახალი ხელმძღვანელობის მოსვლის შემდგომ, განსაკუთრებით იგივე რუსეთის აგრესიულ ქმედებებთან მიმართებაში და დამოკიდებულებაში. გახსოვთ ალბათ, რომ მას შემდეგ ცნობილი გახდა, რომ დონალდ ტრამპი იქნა არჩეული ამერიკის შეერთებული შტატების ახალ პრეზიდენტად, ექსპერტთა ნაწილში არსებობდა გარკვეული სკეპტიციზმიც იმის შესახებ, რომ ტრამპის ადმინისტრაცია იქნებოდა ნაკლებად ხისტი რუსეთის ფედერაციის მისამართით და გარკვეულწილად უფრო მეტად წავიდოდა ურთიერთობების ნორმალიზებისა და დაბალანსების მიმართულებით. თუმცა მალევე სკეპტიციზმი გაიფანტა, მათ შორის საქართველოსთან მიმართებაშიც, მას შემდეგ რაც ტრამპის ადმინისტრაციამ და შემდგომ კონგრესმა არაერთი საქართველოს მხარდამჭერი და რუსეთის ფედერაციის აგრესიული ნაბიჯების დამგმობი გადაწყვეტილება მიიღო. მოგვიანებით კი უკვე საქართველოში შედგა დონალდ ტრამპის ადმინისტრაციის ერთ-ერთი მთავარი ფიგურის ვიცე-პრეზიდენტ მაიკ პენსის ვიზიტი. გარდა ამისა, ასევე გარკვეულწილად აქცენტი კეთდებოდა დღეს იმაზეც, რომ ამერიკის შეერთებულმა შტატებმა ძალიან მალევე დონალდ ტრამპის ადმინისტრაციამ დაიწყო რუსეთის ფედერაციის წინააღმდეგ ახალი სანქციების გატარებაზე ფიქრი. სწორედ ამ მიმართულებით მიმდინარეობდა დღეს დიალოგი საკონფერენციო დარბაზში. ერთ-ერთი მთავარი მომხსენებელი ასევე იყო ქეთევან ციხელაშვილი, რომელმაც ისაუბრა ოკუპირებულ ტერიტორიებზე არსებულ გამოწვევებზე და საოკუპაციო პოლიტიკასთან ბრძოლის მექანიზმებზე. ამ შემთხვევაში მინისტრის მთავარი აქცენტები მოიცავდა იმას, რომ ოკუპაციის პირობებში საქართველოსთვის განსაკუთრებით მნიშვნელოვანი რჩება ის ფაქტი, რომ ამერიკის შეერთებულ შტატებთან პარტნიორობა უფრო გაღრმავდეს და განვითარდეს. იმისათვის, რომ რეგიონში, ჩვენს ქვეყანაში და მთლიანად ევროპაში იყოს მდგრადი მშვიდობა და სტაბილურობა, აუცილებელია საერთო ძალისხმევის მიმართვა კონფლიქტის მშვიდობიანი მოწესრიგებისათვის. რამდენადაც გადაუჭრელი კონფლიქტები არ გახლავთ არასტაბილურობის ფაქტორი, გადაუჭრელი კონფლიქტები გახლავთ რუსეთისათვის გავლენის მთავარი ბერკეტი, როგორც სამეზობლოში, ისე მის მიღმა და ამიტომ აუცილებელია აღქმული იქნეს აი ამ პრობლემის მასშტაბი. რამოდენიმე ძალიან ძლიერი გზავნილი საქართველოს და დემოკრატიულმა სამყარომ ტრამპის ადმინისტრაციისგან უკვე მიიღო, მათ შორის სანქციები რუსეთზე, სადაც ერთ-ერთი წინაპირობა ამ სანქციების დაწესების არის საქართველოსთან მიმართებაში არსებული პრობლემები, ვიცე-პრეზიდენტის ვიზიტი და გზავნილები, როგორც სამხედრო უსაფრთხოების ნატოში გაწევრიანების კუთხით, ასევე ზოგადად ფართო სტრატეგიული ამერიკის შეერთებული შტატების სტრატეგიული ინტერესების კუთხით ჩვენ რეგიონში. დღეს ამ კონფერენციის ფარგლებში ასევე რამდენიმე საინტერესო თემაზე შედგება საუბარი, მათ შორის გლობალურ გამოწვევებზე, ასევე ნატოს გაფართოების პოლიტიკაზე იქნება საუბარი. დღის მეორე ნახევარში ჩვენ ეკვალოდებით უკვე თავდაცვის მინისტრსაც. მადლობ სალომე ქოქიაშვილი საუბრობდა პირდაპირ ეთერში. ლადო სადღობელაშვილის მიერ შესაძლო ადმინისტრაციულ სამართალდარღვევაზე მოსამართლე დღეს იმსჯელებს გუშინდელ აქციაზე დაკავებული უკვე სასამართლოში იმყოფება. მას სამართალდამცავები 2 მუხლის დარღვევას ედავებიან. თავად კი პოლიციის მხრიდან განხორციელებულ ზეწოლაზე საუბრობს. თევნა ხუბულავა ჩაგორთვება თემის დეტალებით პირდაპირ ეთერში. თევნა, გისმენთ. მარიამ, ლადო სადღობელაშვილმა ერთი ღამე გაატარა წინასწარი დაკავების იზოლატორში და ახლა ის საქალაქო სასამართლოში ელოდება საკუთარი სხდომის დაწყებას. სხდომის დაწყებამდე მან მედიასთან გააკეთა კომენტარი და ჩვენთან საუბარში განმარტა, რომ ამ შემთხვევაში სასამართლო უნდა შემოიფარგლოს მხოლოდ ჯარიმით, რადგან მას კანონსაწინააღმდეგო ქმედება გუშინდელ აქციაზე, როგორც ამბობს, არ ჩაუდენია. როგორც ცნობილია, მას წარდგენილი აქვს ადმინისტრაციულ სამართალდარღვევათა კოდექსის 2 მუხლი 166 და 173, რაც გულისხმობს პოლიციელი
უპირატესადმი დაუმორჩილებლობას და ასევე წვრილმან ხულიგნობას. ასევე სადღობელაშვილმა მედიასთან სხდომის დაწყებამდე განაცხადა, რომ მას შემდეგ რაც მოხდა მისი დაკავება, სამართალდამცავების ავტომობილში პატრულის წარმომადგენლებმა მას ფიზიკური წინააღმდეგობა გაუწიეს. ის არ გამორიცხავს, რომ ამასთან დაკავშირებით მოამზადებს სარჩელს პატრულის წინააღმდეგ. Საყენებული მაქვს 173 და 176 ადმინისტრაციული მუხლები, რაც გულისხმობს პატრულზე, წინააღმდეგობის გაწევას და წვრილმან ხულიგნობას. მე იქ არც წვრილმანი ხულიგნობა და არც პატრულისადმი და ესე იგი დამოურჩილებლობა არავითარ შემთხვევაში არ გამიხორციელებია. როდესაც მე დამაკავეს, აი მანდ მოხდა უკვე პატრულის მანქანაში, ეგრეთ წოდებულ ფურგონში, ჩემზე ფიზიკური, ასე ვთქვათ, შეურაცხყოფის მოყენება და დამუქრება თუ რატო გავბედე კახი კალალძესთან მისვლა და იქ აქციის ჩატარება. მე მოკლედ შეგახსენებთ გუშინდელი აქციის შესახებ. აქცია, რომელიც არის ცნობილი ქართული მარშის სახელწოდებით, თავდაპირველად აქციის მონაწილეები შეიკრიბნენ ფონდ ღია საზოგადოება საქართველოს ოფისთან, სადაც ისინი ითხოვდნენ ამ ორგანიზაციის საქმიანობის შეწყვეტას და უკვე შემდგომ მათ გადაინაცვლეს ქართული ოცნების თბილისის მერობის კანდიდატ კახი კალაძის ოფისთან, სადაც ისინი მასთან პირისპირ შეხვედრას ითხოვდნენ და სურდათ, რომ კითხვები დაესვათ მიწის უცხოელებისათვის მიწის მიყიდვასთან დაკავშირებით. მე კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, რომ ლადო სადღობელაშვილი უკვე იმყოფება საქალაქო სასამართლოში და ელოდება მისი საქმის განხილვას. მადლობთ თეონა, ეს თეონა ხუბლავა იყო. პარლამენტის თავმჯდომარემ სასოფლო-სამეურნეო მიწის გასხვისების მორატორიუმის საკითხზე განმარტებები მოამბესთან გააკეთა. ირაკლი გობახიძემ აღნიშნა, რომ ის მიზანი, რომელიც სასოფლო-სამეურნეო დანიშნულების მიწის საკუთრების შესახებ კანონში იყო ჩამოყალიბებული, სრულად უცვლელი რჩება. მისივე თქმით, დადგენილი მორატორიუმი კომერციულ ბანკებს და მიკროსაფინანსო ორგანიზაციებზე არ გავრცელდება, თუმცა მცირე ცვლილება, რომელიც კანონში მიწის გასხვისების კუთხით შედის, საქართველოს მოქალაქეობის არ მქონე პირებზე არ ვრცელდება. ჩვენი პოლიტიკური ნება იყო, რომ გაგვიმკაცრებინა ჩანაწერი მიწის შესახებ საქართველოს კონსტიტუციაში და დღეს ძალიან მკაცრი ფორმით არის ჩამოყალიბებული შესაბამისი ტექსტი, რომელიც არეგულირებს მიწის გასხვისების საკითხს და უზრუნველყოფილია ის, რომ ქართული მიწა არსებითად იქნება მხოლოდ საქართველოს მოქალაქეების და საქართველოში რეგისტრირებული იურიდიული პირების, ქართული იურიდიული პირების საკუთრებაში და ასევე ჩვენ მივიღეთ მორატორიუმის შესახებ კანონი, რომელსაც ჰქონდა ზუსტად იგივე მიზანი, რომ შეჩერებულიყო მიწის გასხვისება არა მოქალაქეებზე. ირაკლი გობახიძე ვენეციის კომისიისგან უარყოფით დასკვნას არ ელოდება, თუმცა ვარაუდობს, რომ მოსაზრებები პროპორციული სისტემის ამოქმედების თარიღზე გამოთქმული იქნება. პარლამენტის თავმჯდომარე აცხადებს, რომ ის 2020 წლიდან პროპორციული სისტემის ამოქმედებას ემხრობა, თუმცა შესაძლებლობა მმართველ გუნდს ოპოზიციამ არ მისცა. როგორც მოამბეს გობახიძემ განუცხადა, საკონსტიტუციო ცვლილებების მესამე მოსმენით მიღების თარიღი ბოლომდე დაზუსტებული არ არის და ეს საკითხი მას შემდეგ გაირკვევა, რაც მმართველ გუნდს პარტნიორებთან კონსულტაციები ექნება. კითხვაზე პრეზიდენტი გამოიყენებს თორემ ვეტოს უფლებას, გობახიძე აცხადებს, რომ ეს პრეზიდენტის პრეროგატივაა. პირველი არხის ინფორმაციით, მმართველი გუნდი კონსტიტუციური პროექტის მესამე მოსმენით დამტკიცებას 26 სექტემბერს გეგმავს, იქიდან გამომდინარე, რომ დარჩენილი ცვლილებების რედაქციული სახით განხილვის რეჟიმი დოკუმენტში მხოლოდ ტექნიკური საკითხები იქნება გათვალისწინებული. კონსტიტუციის ტექსტთან დაკავშირებით ჩვენ არ ველოდებით უარყოფით შეფასებებს იმ მარტივი მიზეზის გამო, რომ ვენეციის კომისიას უკვე მოწოდებული აქვს თავისი კომენტარები კონსტიტუციასთან დაკავშირებით. ერთადერთი რასთან დაკავშირებითაც შეიძლება ჩვენ მოვისმინოთ ვენეციის მოსაზრება, ეს არის თარიღი, პროპორციული არჩევნების თარიღი. ამასთან დაკავშირებით მეც მაქვს ჩემი სუბიექტური პოზიცია, მეც პირადად მერჩივნა, რომ 2020 წლიდან ამოქმედებული იყო უკვე პროპორციული საარჩევნო სისტემა, თუმცა სამწუხაროდ ოპოზიციამ არ მოგვცა ამის შესაძლებლობა. დღეიდან იწყება საერთო სასამართლოების მოსამართლეთა სადისციპლინო კოლეგიის 2 წევრის ასარჩევი კონკურსი. მოსამართლე საკანონმდებლო ორგანომ უნდა აერჩიოს სადისციპლინო კოლეგიის წევრად, შეიძლება არჩეული იყოს სპეციალობით მუშაობით არანაკლებ 10 წლის გამოცდილებისა და უმაღლესი იურიდიული განათლების მქონე სამართლის დარგის აღიარებული სპეციალისტი. უმაღლესი საგანმანათლებლო დაწესებულება, ადვოკატთა ასოციაცია, არამეწარმეო იურიდიული პირი უფლებამოსილია პარლამენტს 2017 წლის 3 ოქტომბრის ჩათვლით სადისციპლინო კოლეგიის წევრობის თითო კანდიდატი წარუდგინოს.
უსაფრთხოებისა და საგარეო პოლიტიკის საკითხები განიხილეს პრეზიდენტის ადმინისტრაციაში ევროკავშირის წარმომადგენლებთან. შეხვედრა გიორგი მარგულაშვილს პრეზიდენტის ადმინისტრაციის წარმომადგენლებსა და ევროკავშირის დელეგაციას შორის გაიმართა. მარგულაშვილმა ევროკავშირის დელეგაციის ხელმძღვანელთან და წარმომადგენლებთან ოკუპირებულ ტერიტორიებზე არსებულ ვითარებაზე, უსაფრთხოების საკითხებსა და საქართველოს ევროკავშირთან დაახლოების პერსპექტივაზე ისაუბრა. დელეგაციის ვიზიტი აღმოსავლეთ პარტნიორობის მოახლოებული სამიტის მოსამზადებელ სამუშაოებსაც უკავშირდება. დღეს, როდესაც ჩვენ ხედავთ იმ ქმედებს, რასაც რუსეთის ფედერაცია ახორციელებს ოკუპირებულ ტერიტორიებზე და საოკუპაციო ხაზის მუდმივ გადმოწევას, ამასთან დაკავშირებით უაღრესად მნიშვნელოვანია, რომ ევროკავშირმა საკმაოდ მკაცრი პოზიცია დააფიქსიროს. ეს საკითხები იქნა განხილული და ბუნებრივია ის პერსპექტივები, როგორც შეიძლება ეს პროცესი, ჩვენი შემდგომი ინტეგრაციის პროცესი უფრო აქტიურად წარიმართოს. როგორც აღნიშნა დღეს შეხვედრისას თავად ამ დელეგაციის ხელმძღვანელმა ბატონმა დანიელსონმა, ეს ვიზიტი კიდევ ერთხელ იმის დასტურია, რომ საქართველო ევროკავშირისთვის არის ძალიან მნიშვნელოვანი პარტნიორი. მათ მოგვილოცეს ის ფაქტი, რომ აღმოსავლეთ პარტნიორობის ფარგლებში საქართველო არის ისე ვთქვათ წამყვანი მოწინავე ქვეყანა, ეს კიდევ უფრო ადასტურებს და აძლიერებს მნიშვნელობას, ამიტომ ამ ხრივი ვიზიტები კიდევ ბევრი იქნება სამიტის წინ. საქართველოს საპარლამენტო დელეგაცია ვაშინგტონში საერთაშორისო რესპუბლიკური ინსტიტუტის პრეზიდენტს შეხვდა. დენიელ ტვინინგმა შეხვედრაზე მაღალი შეფასება მისცა საქართველოში განხორციელებულ დემოკრატიულ რეფორმებზე და მზაობა გამოხატა კიდევ უფრო გაძლიერდეს საერთაშორისო ინსტიტუტის მხრიდან საქართველოს მხარდაჭერა. ერთ-ერთი მთავარი თემა საქართველოში დანიშნული ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნები იყო. ტვინინგმა განაცხადა, რომ საერთაშორისო რესპუბლიკური ინსტიტუტს ადგილობრივ არჩევნებზე დამკვირვებლები ეყოლება. საპარლამენტო დელეგაციის წევრებმა საერთაშორისო რესპუბლიკური ინსტიტუტის პრეზიდენტს დეტალური ინფორმაცია მიაწოდეს საქართველოში მიმდინარე საკონსტიტუციო რეფორმის შესახებ. გენერალური აუდიტორის მოვალეობის შემსრულებელი ნინო ლომჯარია პოლიტიკური ფინანსების გამჭვირვალობის და კანონიერების მონიტორინგის საკითხებზე მომუშავე. დროებითი საკონსულტაციო კომისიის ფარგლებში არასამთავრობო სექტორის წარმომადგენლებს ხვდება. მთავარი განსახილველი საკითხი წინასაარჩევნო პერიოდი და პარტიების დაფინანსების თემა. თამარ ციკლაური გვერდობა ახლა ღია ეთერში თემის დეტალებით თამარ გისმენთ. დიახ, აუდიტის სამსახურის ხელმძღვანელის მოვალეობის შემსრულებელი ნინო ლომჯარია სამუშაო კომისიის ფარგლებში, სწორედ ამ წუთებში ხვდება არასამთავრობო სექტორის წარმომადგენლებს, როგორც ნინო ლომჯარიამ ჩვენთან საუბრისას განაცხადა, ძირითადი საუბრის თემა და განხილვის თემა ამ შეხვედრაზე იქნება ის შემოწირულობები პარტიების მიმართ, რომელიც 2017 წლის 1 ივლისიდან 12 სექტემბრის მონაცემებით აქვს პოლიტიკურ პარტიებს მიღებული. ამ მონაცემების მიხედვით, როგორც ნინო ლომჯარია აცხადებს, ყველაზე მეტი შემოწირულობა მიღებული აქვს მართლ პოლიტიკურ გუნდს, ხოლო 11 პოლიტიკური პარტიის შემოწირულობაზე არის სულ საუბარი აუდიტის სამსახურის მონაცემებში, ხოლო ამ 11 პოლიტიკური პარტიიდან ყველაზე ნაკლებ შემოწირულობა მიღებული აქვს საქართველოს რესპუბლიკურ პარტიას, როგორც ნინო ლომჯარიამ ჩვენთან საუბრისას განაცხადა, ამ შემოწირულობების მონაცემების საფუძველზე მათ შემოსავლების სამსახურიდან გამოთხოვილი აქვს 224 ფიზიკური პირის მონაცემები იმ ადამიანების, ვინც განახორციელა შემოწირულობა პოლიტიკური პარტიების მისამართით, შემოსავლების სამსახურიდან მათ მიღებული აქვს 101 პირის მონაცემები და ამ 101 პირიდან აუდიტის სამსახურში გასაუბრებაზე დაბარებული არის 14 პირი. როგორც ნინო ლომჯარიამ განაცხადა, ეს ადამიანები დაიბარეს გასაუბრებაზე იმისათვის, რომ მათ მიიღონ ინფორმაცია, რამდენად შეესაბამებოდა მათი შემოწირულობების რაოდენობას. ასევე კიდევ ერთი საკითხი, რაზეც აუდიტის სამსახურის ხელმძღვანელის მოვალეობის შემსრულებელი არასამთავრობო სექტორის წარმომადგენლებთან შეხვედრაზე ისაუბრებს და გააცნობს მათ მონაცემებს. ეს ეხება ორ საჩივარს, რომელიც შესული არის აუდიტის სამსახურში. ეს ორი საჩივარი არის ნაციონალური მოძრაობის მიერ შეტანილი საჩივარი და ასევე არის თბილისის მერობის დამოუკიდებელი კანდიდატის ალე კოილისაშვილის საჩივარი. კონკრეტულად ამ საჩივართან დაკავშირებით ნინო ლომჯარია ამბობს, რომ ეს საჩივარი ეხება სოციალური ქსელით ალე კოილისაშვილის მისამართით გარკვეული ტიპის საწინააღმდეგო აგიტაციის გავრცელებას და როგორც ნინო ლომჯარია ამბობს, ისინი არ გამორიცხავენ, რომ ამ კონკრეტულ საჩივართან დაკავშირებით მათ მიმართონ გამოკვლევის მიზნით მიმართონ სოციალური ქსელის ადმინისტრაციასაც და ასევე გაესაუბრონ ადგილობრივ წარმომადგენლებსაც.
ჩვენ დაბარებული ყავს 14 ფიზიკური პირი, აქედან 6 არის ევროპული საქართველოს, ხოლო 8 არის ქართული ოცნების შემომწირველი, რომელთა შემოსავლებთან დაკავშირებით ჩვენ გაგვიჩნდა კითხვის ნიშნები, ვინაიდან ცალკეულ შემთხვევაში მათი შემოსავალი მიმდინარე წელს ნაკლები არის მათ მიერ განხორციელებული შემოწირულობის ან მცირედით აღემატება. გვაქვს 2 საჩივარი შემოსული, ერთ-ერთი ეხება დამოუკიდებელი კანდიდატ ალეკო ელისაშვილის განცხადებას. ნამდვილად დასტურდება, რომ ადგილი აქვს აგიტაციური შინაარსის მასალის დასპონსორებას. აუდიტის სამსახურის ხელმძღვანელობის მოვალეობის შემსრულებელი ნინო ლომჯარია არასამთავრობო სექტორის წარმომადგენლებს ხვდება პოლიტიკური ფინანსების გამჭვირვალობისა და კანონიერების მონიტორინგის საკითხებზე მომუშავე დროებითი სამუშაო კომისიის ფარგლებში და არასამთავრობო სექტორთან ეს უკვე მეორე შეხვედრა. მადლობ თამარ ციკლაური გვერდებოდა პირდაპირ ეთერში. საქართველოს თავდაცვის მინისტრი ევროპის და ევრაზიის საკითხებში ამერიკის სახელმწიფო მდივნის თანაშემწის მოადგილეს ბრიჯიტ ბრინკს შეხვდა. შეხვედრაზე საქართველოსა და ამერიკას შორის თავდაცვის სფეროში არსებული თანამშრომლობის საკითხები განიხილეს. ლევან იზორიამ საქართველო-ამერიკის სტრატეგიული მოკავშირეობის მნიშვნელობაზე ისაუბრა და საქართველოს თავდაცვის მზადყოფნის პროგრამაზე გაამახვილა ყურადღება, რომელიც მომდევნო 3 წლის განმავლობაში უნდა განხორციელდეს. საუბარი შეეხო ერთობლივ წვრთნებსაც. ძალიან ღია და დადებითი საუბარი ჰქონდა ყველა საკითხზე, რა მიმართულებითაც საქართველოს რეფორმებს ახორციელებს. მათ შორის ნატოსთან თავსებადობის ამაღლების კუთხით. მინდა მწუხარება გამოვხატო აგვისტოში ავღანეთში დაღუპული ქართველი სამხედროს მიმართ. მისი სახით საქართველოს უკვე 32 მსხვერპლი ჰყავს. გასულ კვირას ავღანეთში კიდევ ერთი ქართველი სამხედრო დაშავდა. ჩვენ ვლოცულობთ მისი მალე გამოჯანმრთელებისთვის და მისი ოჯახის გვერდით ვართ. ამერიკის შეერთებული შტატები მხარს უჭერს საქართველოს სუვერენიტეტს და ტერიტორიულ მთლიანობას საერთაშორისო და აღიარებულ საზღვრებში. განსაკუთრებით ხაზი გაუსვით იმ მზარდ დინამიკას, რომელიც გვაქვს თავდაცვის სფეროში, ყველაზე ამბიციური პროგრამის, საქართველოს თავდაცვის მზადყოფნის პროგრამის მოსამზადებელ ეტაპებზე ვიმსჯელეთ და ვიმსჯელეთ იმაზე, თუ როგორ უნდა განვახორციელოთ ეს პროგრამა მომავალ წლიდან 3 წლის განმავლობაში. შინაგან საქმეთა სამინისტრომ ალექსიძის ქუჩაზე მომხდარი ძარცვის ფაქტი გახსნა. სამართალ დამცავ წესარის შეთანხმების ჯგუფის მიერ ძარცვის ბრალდებით 3 პირი დააკავეს. გამოძიების ინფორმაციით ბრალდებულებმა 7 სექტემბერს თბილისში ალექსიძის ნომერ 1-ში რუსეთის ფედერაციის მოქალაქე გაძარცვეს და შემთხვევის ადგილიდან მიიმალნენ. პოლიციამ 3-ვე ბრალდებული თბილისში დააკავა. წინასწარი შეთანხმებით ჯგუფის მიერ ძარცვის ბრალდებით 3 პირი დავაკავეთ, რომლებმაც თბილისში ალექსიძის ქუჩაზე რუსეთის ფედერაციის მოქალაქე გაძარცვეს. ბრალდებულების პირადი და საცხოვრებელი სახლის შხრეკის შედეგად დანაშაულებრივი გზით დაუფლებული თანხის ნაწილი ნიტკვიცებად ამოვიღეთ. საქართველოს დელეგაცია ჩინეთის სახალხო რესპუბლიკის ბიზნეს წრეების და მსხვილი კომპანიების პირობებთან შეხვედრებს მართავს. საქართველოსა და შავი ზღვის ქვეყნების ეკონომიკური თანამშრომლობის ასამბლეის დელეგაციებს საპარტნიორო ფონდის აღმასრულებელი დირექტორი დავით საგანელიძე ხელმძღვანელობს. ოფიციალური ვიზიტის ფარგლებში საქართველოს დელეგაციამ ქალაქ სიანში გამართულ აბრეშუმის 2017 წლის ბიზნეს სამიტში მიიღო მონაწილეობა. თბილისში მერის ორგანიზებით ადგილობრივი ეკონომიკური განვითარების მეათე საერთაშორისო ფორუმი გაიხსნა. ფორუმში მონაწილეობენ მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყნის წარმომადგენლები, ასამდე საერთაშორისო მომხსენებლები. ღონისძიების საკონფერენციო ნაწილი 2 დღის განმავლობაში გაგრძელდება. გაიმართება 16 თემატური სესია. ფორუმის შედეგად ქალაქ თბილისი მიიღებს რეკომენდაციებს, კონსულტაციებს და კონკრეტულ პროექტებს ქალაქის განვითარებისთვის, როგორც ეკონომიკური, ისე ურბანული და გარემოს განვითარების მიმართულებით. ფორუმის შემაჯამებელ ნაწილში თბილისის მწვანე ქალაქის სამოქმედო გეგმის წარდგენა მოხდება. ასევე თბილისს მიენიჭება მერები ეკონომიკური ზრდისთვის კლუბის წევრობის სერტიფიკატი. 500-ზე მეტი დელეგატი გვეყოლება, 60-მდე ექსპერტი, უცხოელი ექსპერტი და 16 მიმართულება, ანუ 16 სფერო, მათ შორის არის ინვესტიციები, მუნიციპალური ინფრასტრუქტურა, მწვანე ქალაქი, პროგრესული ქალაქები, ევროქალაქები და ესე შემდეგ. პერსპექტიულ და პროგრესულ ქალაქებზე გვექნება დღეს საუბარი და იმ ძირითად კრიტერიუმებზე, რომლებიც თანამედროვე ქალაქებს, როგორც პროგრესულ ქალაქებს განასხვავებს სხვებისგან. თბილისს აქვს ჯანსაღი ამბიცია, რომ იყოს ესეთი ქალაქი და ძალიან ბევრი რამ გაკეთდა ბოლო წლების განმავლობაში, რათა პროგრესული და პერსპექტიული და საცხოვრებლად ჯანსაღი ქალაქი ყოფილიყო.
ევროპულმა საქართველოს თელავის სიღნაღის ყვარელისა და დედოფლის წყაროს მერობის კანდიდატები დაასახელა. მომრჩეულთან შეხვედრაზე მერობის კანდიდატებმა რეგიონში არსებულ პრობლემებზე ისაუბრეს. გიგი უგულავამ და დავით ბაქრაძემ კი ამ მომრჩეველს პარტიის წინასაარჩევნო გეგმა გააცნეს. ევროპული საქართველოს ინიციატივის თანახმად თვითმმართველობის არჩევნებზე მოგებულ რაიონებში შემცირდება ბიუროკრატიული ხარჯები, პრემია და დანამატების თანხა კი პენსიის გაზდას მოხმარდება. ევროპული საქართველოს საარჩევნო პროგრამის ერთ-ერთი პრიორიტეტი არის იმ ხალხზე ზრუნვა, რომელიც დღეს ეს ყველაზე მეტად ესაჭიროება. ესენი არიან სოციალურად დაუცველები და პენსიონერები. ჩვენი გამარჯვების შემთხვევაში ჩვენ დათვლილი გვაქვს და ადგილობრივი ბიუჯეტი გვაძლევს საშუალებას, რომ პენსიონერებს ესენი იქნებიან სოფლად მაცხოვრებლები თუ ქალაქ თელავში გაეზრდებათ 20 ლარი. ჩვენ გვაქვს კონკრეტული გეგმა, რა უნდა გავაკეთოთ კახეთის მუნიციპალიტეტის მცხოვრებლებისთვის. ეს არის პენსიის გაზრდა ისევე როგორც თელ დადარჩეს საქართველოში, ეს არის გაზის, წყალმომარაგების და გზების პრობლემის მოგვარება, სამუშაო ადგილების შექმნა და ცხოვრების წაყვანა წინ, რაც 5 წლის განმავლობაში ვერ მოახერხა ქართულმა ოცნება. ტრახტება ქვეყნის ფარგლებს გარეთ მიანმარის დე-ფაქტო ლიდერი აუნ სან სუ ჩი გაეროს გენერალურ ასამბლეას არ დაესწრება. ნობელის პრემიის ლაურეატს მშვიდობის დარგში და ყოფილ პოლიტპატიმრას დასავლეთ როჰინჯას კრიზისის და მუსლიმების მიმართ ძალადობის ესკალაციაში ადანაშაულებს. 25 აგვისტოს მიანმარის დასავლეთით მდებარე რაკაინის შტატში სამხედროებმა მუსლიმ მოსახლეობის სოფლები გადაწვეს, ასობით ადამიანი კი სასტიკი მეთოდებით მოკლეს. ინტერნეტ სივრცეში პეტიცია გამოქვეყნდა მოთხოვნით ჩამოერთვას აუნ სან სუ ჩის 1991 წელს მიღებული ნობელის პრემია. ამ დროისთვის პეტიციას 400,000-ზე მეტმა ადამიანმა ხელი უკვე მოაწერა. საფრანგეთის გაერთიანებული სამეფოსა და ნიდერლანდების მთავრობები კარიბის ზღვაში საკუთარი იურისდიქციის ქვეშ მყოფ ტერიტორიებზე სტიქიისგან მიყენებულ ზარალს ითვლიან და მოსახლეობას დახმარებას პირდებიან. საფრანგეთის პრეზიდენტი კარიბის ზღვაში მდებარე კუნძულ გვადელუპესა და სენ-მარტენზე ჩავიდა. მან მოსახლეობას ჰუმანიტარული ტვირთი ჩაუტანა. ემანუელ მაკრონმა კუნძულის მაცხოვრებლებს პირობა მისცა, რომ ინფრასტრუქტურა უახლოეს თვეებში აღდგება. მოსახლეობასთან შეხვედრა ვირჯინიის კუნძულებზე გაერთიანებული სამეფოს საგარეო საქმეთა მინისტრი ბორის ჯონსონი ჩავიდა. ქარიშხალ მას კარიბის ზღვის კუნძულებზე 23 ადამიანი ემსხვერპლა. ეგრეთ წოდებული ისლამური სახელმწიფოს წინააღმდეგ ბრძოლის სტრატეგია იყო განხილვის მთავარი თემა რუსეთის თავდაცვის მინისტრსა და სირიის პრეზიდენტს შორის. სერგეი შოიგუ და ბაშარ ალ-ასადი ერთმანეთს დამასკოში შეხვდნენ. აუდიენციის ფოტოები სირიის სახელმწიფო ტელევიზიამ გაავრცელა. მხარეებმა დერ ელ-ზორში ისლამური სახელმწიფოს იგივე დაეშის წინააღმდეგ მიმდინარე ბრძოლაში რუსეთის დახმარების საკითხიც განიხილეს. ბრძოლა ეფრატისპირა ქალაქების გასათავისუფლებლად რამდენიმე თვეა მიმდინარეობს. სირიის ჯარის გარდა ჯიჰადისტების წინააღმდეგ ოპერაციაში კურდები და სირიის დემოკრატიული ძალები იბრძვიან. ავიაიერიშ დაეშის წინააღმდეგ კი ამერიკის შეერთებული შტატების მიერ ფორმირებული საერთაშორისო კოალიცია ახორციელებს. ერაყის პრემიერ-მინისტრმა 25 სექტემბერს დანიშნული ქურთების დამოუკიდებლობის რეფერენდუმი არაკონსტიტუციურ ქმედებად შეაფასა, რომელიც ერაყის ტერიტორიულ მთლიანობას საფრთხეს უქმნის. პრემიერმა ქურთები ქალაქ კირგუკში ერაყის სახელმწიფოს კუთვნილი ნავთობის მოპარვაში დაადანაშაულა. ჰაიდარ ალ-აბადიმ ქურთისტანის ლიდერებს დიალოგისკენ მოუწოდა. ქურთისტანის დამოუკიდებლობის რეფერენდუმი 25 სექტემბერს გაიმართება. أنا أدعو القيادة الكردية პოლონეთის მთავრობას ერთი თვე აქვს, რომ სასამართლო სისტემის რეფორმირებასთან დაკავშირებით ევროკომისიის კითხვებს ამომწურავად უპასუხოს. ამის შესახებ ევროკომისიის პრესპიკერმა განაცხადა. საკითხის განხილვა შესაძლოა ევროკავშირის სასამართლოში გაგრძელდეს. ევროკომისიამ პოლონეთის ნაციონალისტური მთავრობის წინააღმდეგ სამართალწარმოება ივლისში დაიწყო. კრიტიკოსები ამბობენ, რომ რეფორმის განხორციელების შემთხვევაში მთავრობა სასამართლო სისტემაზე კონტროლს აიღებს. ცვლილებების დამტკიცება ნიშნავს, რომ უზენაეს სასამართლოს მოსამართლეებს ან გადააყენებენ, ან შეცვლიან. სასამართლოს ცვლილებებთან დაკავშირებით პოლონეთის დედაქალაქში საპროტესტო აქცია გაიმართა. პოლონეთის ხელისუფლება ევროკავშირს შანტაჟსა და გაუმართლებელ კრიტიკაში იზრდებს ბრალს. ისრაელის პრემიერ-მინისტრს ბუენოს-აირესში საპროტესტო აქციით დახვდნენ. დემონსტრანტები ისრაელის მთავრობის მეთაურს პალესტინელების მასობრივ განადგურებაში ადანაშაულებენ. აქცია ისრაელის საელჩოს წინ გაიმართა. ბუენოს-აირესში ოფიციალური ვიზიტით ჩასულმა ბენიამინ ნეთანიაჰუმ პრეზიდენტ მაურისიო მაკრისთან შეხვედრისას აღნიშნა, რომ 1992 წელს ისრაელის საელჩოს და 1994 წელს ბუენოს-აირესში მდებარე ებრაელთა ცენტრზე თავდასხმა ირანმა გაანახორციელა. თავდასხმას 80 ადამიანი ემსხვერპლა. არგენტინის სასამართლომ 1995 წელს თავდასხმაში დამნაშავედ ირანის და თუმცა სამხელის ნაკლებობის გამო არავინ გაუსამართლებიათ. ოფიციალურ თეირანი ბრალდებას დღემდე კატეგორიულად უარყოფს.
ყოფილი სახელმწიფო მდივანი და პრეზიდენტობის დემოკრატი კანდიდატი ჰილარი კლინტონი წლების განმავლობაში დაშვებულ შეცდომებზე, სხვადასხვა ტიპის ურთიერთობებსა და მის პოლიტიკურ ხედვაზე საკუთარ წიგნში საუბრობს. წიგნში სახელწოდებით რა მოხდა, დიდი ნაწილი წინასაარჩევნო კამპანიას ეთმობა. ყოფილი სახელმწიფო მდივნის კრიტიკის მთავარი ობიექტი პრეზიდენტი დონალდ ტრამპია. წიგნში ასევე საუბარია ამერიკის შეერთებულ შტატებში არსებულ გენდერულ უთანასწორობაზე და თანამედროვე სამყაროს წინაშე არსებულ საფრთხეზე ვლადიმერ პუტინის რეჟიმის სახით. ნიუ-იორკის ცენტრალურ პარკში მდებარე ქრისტეფორე კოლუმბის ძეგლი დაარბიეს, ქანდაკებას ხელები წითლად შეუღებეს, კვარცხლბეკზე კი დატოვეს წარწერა სიძულვილის მიმართ, უნდა ვიყოთ შეუწყნარებლები. ახლომდებარე ტერიტორიაზე ასევე იყო სტიკერები, შემდეგი წარწერით გადაარჩინეთ თქვენი სულები. პოლიციამ მომხდარი ვანდალურ ფაქრად შეაფასა, მომხდართან დაკავშირებით ამ დრომდე არავინ დაუკავებიათ. ესტონეთის ერთ-ერთი ყველაზე მაღალ რეიტინგული ტელეკომპანია საქართველოს ტურისტული მიმართულების შესახებ 10 გადაცემას ამზადებს. თითო საქართველოს სხვადასხვა კუთხეს დაეთმობა და 1 საათიანი იქნება. ესტონელი ჟურნალისტები საქართველოში ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაციის მოწვევით იმყოფებიან. პრესტურის ფარგლებში მედიის წარმომადგენლებმა საქართველოს მოინახულეს და ტურისტული ადგილები გადაიღეს. გადამღები ჯგუფის წევრებს ძველ თბილისში ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაციის ხელმძღვანელით შეხვდა. ქვეყანაში იმყოფებიან ესტონეთის ყველაზე ცნობილი და პოპულარული არხის კანალ 2-ის გადამღები ჯგუფი, რომლებიც 10 ეპიზოდს ჩაწერენ საქართველოს ტურისტული პოტენციალის შესახებ. თითო გადაცემა 1 საათიანი იქნება. ცნობილი ბელარუსი მწერლის და ჟურნალისტის ნობელის პრემიის ლაურეატი სვეტლანა ალექსიევიჩის ოფიციალური ვიზიტი საქართველოში დასრულდა. ნობელენტი მწერალი რუსთაველის თეატრში ქართულ მკითხველს შეხვდა. შეხვედრა კითხვა-პასუხის რეჟიმში 2 საათს გაგრძელდა. მანამდე კი ალექსიევიჩს პირველმა ლედი მაკაჩიჩვა უმასპინძლა. სამთვიანი ვიზიტის ფარგლებში შეხვედრა გაიმართა ქართული მედიის წარმომადგენლებთანაც. სვეტლანა ალექსიევიჩი თბილისში გამომცემლობების სიესტა და არტანუჩი მოწვევით ჩამოვიდა. ამგვარად შეგვიძლია შეკითხვები სპეციალურად საგანგებოდ ამბია ალბათ სვეტლანა საქართველოში ვიზიტი. Грузия всегда საქართველოს ყოველთვის საბჭოთა კავშირის პერიოდშიც გამოირჩეოდა თავისუფლებით. ჩემი ბევრი მწერალი მეგობარი ჩამოდიოდა აქ�. თქვენი ბოლო 10 წლეულის ისტორიიდან გამომდინარე მქონდა სურვილი ვწვეოდი თქვენს ქვეყანას. მაინტერესებს წაიკითხეს თუ არა ჩემი წიგნი და დაუტოვა თუ არა წიგნმა მკითხველს საფიქრალი. ამ წუთებში მთავრობის ადმინისტრაციაში მინისტრთა კაბინეტის სხდომა მიმდინარეობს. რა განცხადებები გააკეთა ქვეყნის პრემიერ-მინისტრმა სხდომის დაწყებისას, ამას მიშა ფეიქრიშვილი გვეტყვის ახლა. პირდაპირ ეთერში მიშა გისმენთ. მთავრობის მეთაური დღეს სხდომის დაწყებამდე ძირითადად ეკონომიკურ საკითხებს შეეხო. პირველი ეს იყო საერთაშორისო სარეიტინგო კომპანიის მიერ გამოქვეყნებული ახალი შედეგები, რომლის მიხედვითაც საქართველოს საკრედიტო კვლევების შედეგები გაიუმჯობესა და მისი ამ დროის შედეგი არის BA2. პრემიერი აცხადებს, რომ ეს არის უმნიშვნელოვანესი გზავნილი ინვესტორებისთვის, იქიდან გამომდინარე, რომ საქართველოს აქვს ამბიცია, რომ მისი სამომავლო შედეგი იყოს BA3, რომელიც მნიშვნელოვნად გააუმჯობესებს ქვეყნის ეკონომიკურ მდგომარეობას. BA3-დან BA2-ზე გადავინაცვლეთ, მოგეხსენებათ, რომ ჩვენი მიზანი გახლავთ, რაც შეიძლება მალე მივიღოთ საინვესტიციო კრედიტინგი, რომელიც 3B გახლავთ, რაც ქვეყანას თვისობრივად ახალ ეტაპზე გადაიყვანს საინვესტიციო სამყაროში და როგორც სუვერენული, ასევე კერძო სექტორის მიერ კრედიტის მოზიდვა გახდება გაცილებით უფრო იოლი და იაფი. პრემიერმა დღეს კიდევ ერთხელ ისაუბრა ეგრეთ წოდებული ლარიზაციის პროექტზე და პროგრამაზე. გიორგი კვირიკაშვილი აღნიშნავს, რომ ეს პროცესი არ იყო მარტივი, გამომდინარე იქიდან, რომ ეს იყო დაკავშირებული მთელი რიგი სახის პროცედურებთან, თუმცა პრემიერი აღნიშნავს, რომ ლარიზაციის საკითხი ეს არის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი გარანტი იმის, რომ ეკონომიკური რყევები, რომელიც შესაძლოა იყოს რეგიონში, ამ მიმართულებით ქვეყანა იქნება დაცული. ძალიან მნიშვნელოვანი ინფორმაცია საკრედიტო ძალიან მნიშვნელოვანია ის, რომ სააგენტომ დადებითად შეაფასა რეფორმები, რომლებიც დოლარიზაციის შემცირებისა და ლარიზაციის ზრდისკენ არის მიმართული. რა თქმა უნდა, ჩვენ ეს რეფორმები წლის დასაწყისში დავიწყეთ, არ იყო რთული ამ რეფორმების განხორციელება და ეკონომიკურმა გუნდმა დიდი წარმატებით გაართვა თავი, რა თქმა უნდა, ეროვნულ ბანკთან ერთად კოორდინაციით ამ ძალიან რთულ, მაგრამ ძალიან საჭირო რეფორმას. ჩვენ ვფიქრობთ, რომ ეკონომიკური შოკებისთვის ამ რეფორმის განხორციელების შემდეგ
საქართველოს არის გაცილებით უფრო ძლიერი და გაცილებით უფრო ძლიერი პოზიციით დახვდება ნებისმიერ ყევას, რომელიც შესაძლოა რეგიონში იყოს და ასეთი ყევები ყოველთვის ხდება ხოლმე. მინისტრთა კაბინეტის ხდომა სულ რამდენიმე წუთი არაც დაიწყო. დღის წესრიგით გათვალისწინებულია 20 საკითხის განხილვა, შესაბამისად მინისტრთა კაბინეტის წევრები დამატებით განცხადებებს ხდომის დასრულების შემდეგ გააკეთებენ. მადლობ მიშა ფეიქრიშვილი საუბრობდა მოამბის პირდაპირ ეთერში. მოამბე ამ დროისთვის დასრულებულია. მე 16 საათზე დაგიბრუნდები დროებით. იწყება 50-ე ეტაპი სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქ ილია მეორის მიერ ახალდაბადებული მესამე და შემდგომი ბავშვის მონათვლისა. ნათლობის მსურველთა რეგისტრაცია იწარმოებს საქართველოს საპატრიარქოში 11 სექტემბრიდან 15 სექტემბრის ჩათვლით 12 საათიდან 6